მომავალს ძალიან დიდი იმედით ვუყურებ, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანები, ვინც ამ საქმეს ემსახურებოდნენ სანქციებამდე, იცოდნენ, რასაც აკეთებდნენ და განაგრძობენ ისე, როგორც იყო გუში. იმიტომ რომ რწმენა არის მთავარი. და შენ თავთან, შენ სინდისთან იყო სუფთა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეხლა მაკა ლომიძე არ ვახსენო, არ შემიძლია. თავზე ასე აღმოჩნდა ყველაზე უფრო რთულ მომენტში მაკა ლომიძე აღმოჩნდა მთავარი ატლანტი, რომლის მხრებზეც დადგა თქვენი ამბავი იცით, მე ხო ამ შემთხვევაში იმედის ამ და დგას გასაოცრად. ჩვენ გვაძლევს ყველას მაგალითს, ვისაც უნდა ეს და არ უნდა. და აუცილებლად მინდა ერთი რამ ვთქვა დებატებზე, მე არ მithქვას. დებატების ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და მე ვფიქრობ, რომ ის სამი დებატი და გარდა ამისა კიდევ რასაც ჩვენ ვუყურებდით სხვა არხზე ძალიან ბევრი რამის დასტური იყო. გამოაჩინა, ლუსტრაცია იყო პირდაპირ, რენტგენი იყო. გნებავთ სხეულის ენით, გნებავთ გამომეტყველებით, გნებავთ არტიკულაციით, გნებავთ ლექსიკით. ადამიანების სრული ლუსტრაცია მოხდა მონაწილეების. დიდი სიამოვნებით ვუყურე და ვფიქრობ, რომ ძალიან სასარგებლო იყო. და დიდი სიამოვნებით ვუყურებ თუ განაგრძობენ, თუ გადაბიჯებენ ის ადამიანები და თუ ხელს შეუწყობენ ამ ქვეყანას წინსვლისთვის. ეს ერთი და მეორე ნამდვილად ერთი რამ მინდა ვისურვო, რომ შევძლოთ დიდი სურათის დანახვა. სულ ამაზე ვლაპარაკობ ყველა გადაცემაში. სად ვართ? გეოგრაფიულად რო წარმოვიდგინოთ, სად ვართ, რა პატარები ვართ და რა ამოცანაა ჩვენს წინაშე და ამ ამოცანის განხორციელებაში რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავდგეთ ერთად, ერთმანეთი კი არ ჩავძიროთ, შევძლოთ რაღაც გადარჩენა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ბევრ ჭკვიან ადამიანისთვის ვეკითხები და მიკითხავს, რამ გადაარჩინა საქართველო. საქართველო გარკვეულწილად რთულ ვითარებებში კონსოლიდაციამ გადაარჩინა. და ვფიქრობ, ახლა ასეთი რთული ვითარება, ახლა ჩვენ გვჭირდება, აი როგორც იმედი არის შემოკრებილი მაკა ლომიძის გარშემო და ჩვენ ვდგავართ და ვიდგებით და გავაკეთებთ ამ საქმეს, ისე როგორც ჩვენ ვდგავართ ყველანი ხელისუფლების გარშემო, იმიტომ კი არა, რომ ვიღაცა მიყვარს და ვიღაცისგან რაღაცას გამოველი, ან რაღაცას ველოდები. არა, იმიტომ რომ მე ვიცი ზუსტად, ჯერა, ზუსტად არაფერი არ ვიცი, ბოდიშს ვიხდი, არასწორად თქვი, მე მჯერა, რომ ჩვენ გავალთ ერთობით და აი ამ პოლიტიკით ფონს. და მგონია, რომ სიტუაციაში მედიას განსაკუთრებული მისია აქვს და ჩვენ ამას ყველანი კარგად ვაცნობიერებთ. ვინმეს არ ეგონოს, რომ გაუაზრებელ მოქმედებებს მაგდა მე გისვამ კითხვას, საქართველოში არის თუ არა და ყველა თქვენგანს კითხვას. დღეს სიტყვის თავისუფლება სამაგალითო არის თუ არა საქართველოში. ვინმე მეტყვის, რომ დღეს საქართველოში სიტყვის თავისუფლება არ არის?